მოგესალმებით მეგობრებო, შორეული კამო გლი კი იწერება, მაგრამ წერია კამოლი. ეს არის ჩემი ფაჩაული სამის ვლოგი და მოკლედ ეგეთი რაღაცა შემემთხვა, რომ მეგობრებთან ერთად მოვდიოდი იტალიაში. თეისიდან და პასპორტს ვადაქონია გასული და დავბრუნდი თბილისში. მერე ვიყიდე ბილეთი და თბილისიდან ჩამოვედი. ხო და რა ვქენი, მე ავტობუსი გავაძრე. ამ ავტობუსით ვიარე 3 საათი. მაგრამ მეძინა, ვიღაცა გვერდზე მგზავრი მყავდა და აი ეს ხელებით ვეხუტებოდი და ეს გოგო მწევდა და მე მაინც მომდე ვეხუტებოდი. მე მატარებლით ვიმსგავე. სანამ გავარკვია რომელი ბაქანიდან გადიოდა, მოკლედ ვინერვიულე. და რო ჩავედი კამოლიზე, ინტერნეტი აღარ იჭერდა. და გავაძლიერე ჩემი პერიფერიული მხედველობა, რუკის უნარები და ფეხით ვიარე ძალიან ბევრი და მივახციე და ეხლა გამოვედი სასეირნოთ. ხო და რა მოგიყვეთ ამ ქალაქზე რა? არის ძალიან ლამაზი შენობები, ზღვა, ხა და ზედა შოკოლადები. ხო და დღეს რაზე ჩავწერო ვიდეო არ ვიცი, მაგრამ კიდე 5 დღეა აქ ვარ და რაღაცას მოვიფიქრებ, ეს იყო ინტრო ჩემი ჩამოსვლის თბილისიდან კამოლიმდე და ანუ რუკა როგორი მქონდა, იცი? თბილისი, ქუთაისი, თბილისი, მერე სტამბული, მილანი, მილანიდან ჯენოვეზე და ჯენოვეზიდან მერე კამოლი. ხო და აი ეგრე 37 მანეთად შემოვიარე თბილის ქუთაის ევროპები. რა 37 მანეთად? მე საინტერესო ის იყო რა ქვია. და აქამდე და შენ 200 ლარა ჩამოხდი. ხო და ეს რა ქვია. მე იქ იყო რომ ერთი მგზავრი შემხვდა რა და მოკლედ ქობულეთის აი ჩვენ როგორც ქობულეთი გვაქვს, ეგრე აქვს თამათ კამოლი რა. ქობულეთი არა, უფრო იმას გავს. ციხის ძირს? ციხის. წვანეკო. ციხის ძირია, წვანეკო. არა. დაბა რა. ოკეი, მანდ გადაღება არ შეიძლება. მე წონის კომპლექსები ვისთასე გვაქვს, ყველა მაიკით ბანავთ. მე და არაბი ქალები. ხო და ხო და ერთ ტიპი შემხვდა და ეს ტიპი რო შემხვდა, მოკლედ 5 წუთი მელაპარაკეო რა, მეთქი თავიდან რა უნდა თქვა ამ ტიპს და თურმე აქ ფრენის შიში რა და მომიწია ლაპარაკი. მე ისე შევყევით რომ მილანამდე ვიბაზრეთ მგონი რა და ძალიან საყვარელი კაცი გაიჩითა რაღაცა. აი ტუნას თევზი რო გიყვართ ხალხო, ხო იცი? ტუნა თევზზე თევზაობს და მე ყიდის ამ თევზს და ძალიან დიდი თევზები არის მათ ჩვენა და ოღონდ ძალიან საინტერესო ტიპი იყო რა და რა ვიცი კიდე 5 დღე აქ ვარ და რაღაცა რაც იქნება, როგორც იქნება მოგიყვებით რა. აბა დროებით მეგობრებო, ჩვენ ხო გვაქვს აი ყანწი და ეგეთი რაღაცები და ამათ ნახე რა აქვთ? აფა. ხო, რა გაგიკვირდა ვიდეოს? მოკლედ, პირველი დღის დასასრულს მოხდა ეგეთი რაღაცა. კამოგლიზე თურმე არა, ტაქსი არ არის. არა. აი ეს თუხილი. ტაქსი არ არის. ტაქსები. ხო, არ მაქვს ტაქსები და ვიდე. ტაქსი არ არის. 41 ზონა. და ხო. და კამოგლიდან რეკომდე კარფურში მომხდარიყავით, ამოვიდით ფეხით. მაგრამ დავიღალე და აი რამე ვიყიდეთ. შენი დავიღარ და დავალაბოთ. და მოკლედ რაც აღმოჩნდა საინტერესო ფაქტი ის, რომ ძალიან იაფია ყველაფერი ამ კარფურში, ამ კარფურის ფილიალში. განსხვავებით თბილისის ფილიალის კარფურებისგან, აქ ბევრად იაფი არის. და მოკლედ პრობლემა და მოკლედ პრობლემა ის არის, რომ ტაქსი არ არის. ღვინო? Un vino.
პროსი ყოფილვიდა და დიეტა. აი, არა. ფერერო როშის და. Ferrero Rocher. აბა აქ რა ღირს და თბილისში რა ღირს Ferrero. ხო და ტაქსი არ არის და ძამდები რაღაცა ვიყიდე და მე უჭოლი მგონია რომ ტაქსები შოვით და არ ვიცი რა ვქნათ რა. მოკლედ ეგეთი იყო დღევანდელი დღე. აი ესე ჩამოვფრინდი თბილისიდან ბლა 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 ესე ვიარე რაღაც. მერე წავედი საშინელ რესტორანში, რომელშიც არანაირი პიცა არ იყო გემრიელი, არანაირი არაფერი. ერთი ღვინო იყო კაი. და ხვალ მეორე დღეზე მოგიყვებით ყველაფერს კიდე და ხდება და ეხა ჩემი მეგობარი გააკეთებს რაც გააკეთებ პატრიკ არ მინდა და ეს პატრიკ რაც გააკეთებ საჭმე საჭმელს ხო პასტას სხვადასხვანაირად პასტას სხვადასხვანაირად ვისაც ვისაც როგორ გვესიამოვნება ეგრე გააკეთებს და მაგიტომ ალკოჰოლს არ ვყიდო? ხო, ალკოჰოლი არ. იცი რა არის? ანუ უკვე მეორე ის დაგჭირდება, იმიტომ რომ აღარ ეტევა არაფერი. ამოვავს ყველაფერი. და მაინდამაინც ჩემი კროქსები ჩანს. ხო და ეს კროქსები ვიყიდე კიდე 3 ევროთ. 3 euро ის თუ რაღაც კროქსები. ხო. ხო, ეგრე არ მიგე. ხო და მოკლედ ეგრე მეგობრებო გოგოღრის ყველაფერს იკითხეთ, მაგრამ სწავლობთ და რაფაელო Ferrero Rocher და რაღაც კრუასანი სულ ეს იყო ხო, ქალაქსაც შეხება ძალიან ლამაზი ქალაქი არის ხოთშორის აი ძალიან ლამაზი ქალაქი არის და ყველას გირჩევთ, რომ ერთხელ მაინც მოხვიდეთ ამ ქალაქში, მინიმუმ 3 დღით მაინც. აუ, მაგარი გადაობა, გინა გითხრათ, ხო ვითომ ერთი ის მოგა, თურმე 2 ამიღია და მეორეც გვაქვს. რა ამოიგეთ ხო და ის ორი. ხო, ამოვიდეთ, ხო. კაი. რა ვიდე კარგად, აბა მეგობრებო.